მეგობრებო, მე ჩავატარებ მათე ქართულის გაკვეთილს. აბა მითხარით, მე მყავს ძაღლი. რა სიტყვა არის? აბა მაგაში მითხარით. მე ანუ მე მყავს ძაღლი. ხო, სწორია, ნიჭიერი ხარ. ეხლა მე მიყვარს კატა. ანუ მე ძალიან მიყვარს კატა. ყოჩაღ. ეხლა მე გიტყვი. აბა თუ გამცე, მე შემიძლია გაქცე ყველა კითხვაზე. მითხარი. ხუთი ბაყაყი ყიყინებს. ანუ ხუთი ბაყაყი ყიყინებს. სწორი ხარ. კვე რო ისწავლოთ. ამან არის ის, ამან არის ის, ამან კი იცის, მიმატება და გამოკლება. ხმა ჩემი ხლიჩა, იმდენს ველაპარაკებ ერთიდან 10-მდე, ერთიდან 10-მდე. ხმა ჩემი ამ ბაღნების გაკვეთილზე. აღარ შემოვალ მე. ეხლა მე გეტყვით. აბა მითხარი კიდე. მოდი შემოვაბრუნე. მე ახალი ის მასწავლებელი ვიქნები, ოღონდ გუშინ გადმოვედი, ყველა მიცის, ყველა გაკვეთილი ვაფშე და აბა მიდი მომიყევი გაკვეთილი. ლექსი რომ მოგეცი. ლექსი რომ მოგეცი, სიტყვა უფრო სწორად. მომიყე. მომიყევი, თორე ორიაზრდა. სიტყვა არა მოყოლით ვიცი. მოყოლი. დევებზე მოგიყვები. მომიყევი, მერე რას ელოდები? არ მოგიყვები. ორი არა, არა, ვიცი. ყვავილებს. ν ი ს. როგორ შეიძლება გაკვეთილი? ცხრა დევი სუფრასთან. უკვე მარტივდება, აღარ მინდა, მე მოგიყვებით. აბა მომიყევი. ცხრა 9 აპრილი ტრაგედიას მიეძღვნა სიმღერა ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. ყოჩაღ შენ 10 ქულა. 10. ხ ქ ქ უ լ լ н. მანახე ერთი ქალო. მანახე. ქულა პინგვინს პ ი გვინს დავასრულე. ჩემი გაკვეთილი ამით დასრულდა. ეხლა დაელოდეთ ჩემს გაკვეთილს. ეს იქნება მოთხრობები. ნახვამდის. არ მიწრიალა? გათიშე კამერა..